მოგესალმებით. მე მეგიტ ალახაძე ვარ, ვასწავლი გეოგრაფიას და მე 11 კლასელებს რო გთხოვთ შეგგვიერთდეთ. მე მინდა შეგახსენოთ ჩვენს წინა შეხვედრაზე განხილული და გარჩეული ახალი გაკვეთილის თემა და ეს გახლდათ დაცული ტერიტორიები, დაცული ტერიტორიების როლი ბუნების შენარჩუნების, გარემოს განვითარების და ბუნებრივი რესურსების განახლების თვალსაზრისით და განსაკუთრებით გავარჩიეთ და გამოყავით თუ რა კატეგორიებისგან შედგება დაცული ტერიტორიები, განვიხილეთ მათი ორგანიზების ფორმები და შევეცადე მე თქვენთვის მეჩვენებინა რამდენიმე მაგალითი, რომელზეც დაყრდნობით თქვენ ჩამოგეყალიბდებოდათ აქმა და დამოკიდებულება თუ რას ემსახურება დაცული ტერიტორიების სისტემა მსოფლიოში. თუ გავიხსენებთ ასევე უფრო წინარე თემებს და წინა გაკვეთილებს, ჩვენ ხაზგასმით ვსაუბრობდით სხვადასხვა გარემოს დაცვით ღონისძიებებზე, ქმედებებზე, რომელიც დაკავშირებულია ადამიანებთან, დაკავშირებულია ქვეყნებთან, ქვეყნების მთავრობებთან, თუმცა უფრო კონკრეტულად ამ საკითხს გარდა იმისა, რომ ეს არის ვალდებულება ერთგვარი სახელმწიფოების და ადამიანების მხრიდან, არ შევხებივართ. სწორედ დღეს მე მინდა უფრო კონკრეტულ ქმედებებს შევეხოთ, დაუკავშირდეთ და ეს გახლავთ იმ ქმედებების ერთობლიობა, რასაც შემდგომში ახორციელებს გარემოს დაცვითი ორგანიზაციები. სწორედ ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა გახლავთ გარემოს დაცვითი ორგანიზაციები და თავისთავად მიზანით შემდგომში მდგომარეობს, რომ გავაანალიზოთ მათი როლი გლობალური და გლობალური ეკოლოგიური პრობლემების მოგვარების და გადაჭრის მიმართულებით. ალბათ დროულიც იქნება, რომ დავსვათ კითხვა, თუ რა როლს ასრულებს დაცული და გარემოს დაცვითი ორგანიზაციები გლობალური პრობლემების მოგვარების საკითხში. თავისთავად ამაზე ბევრი რამ შესაძლოა ითქვას, მაგრამ მე შევეცდები დღეს კონკრეტულ მაგალითებს შევეხო და კონკრეტული გარემოს დაცვითი ორგანიზაციების განხილვით მივიდეთ სწორედ აი ამ კითხვის პასუხამდე. მინდა დავიწყო პირველი ესეთი ძალიან გამორჩეული და საინტერესო არა სამთავრობო ორგანიზაციით, ასევე ესეც მინდა რომ შეგახსენოთ, რომ თუ გავიხსენებთ ისევ წინა მასალას, ორგანიზაციები არის როგორც საერთაშორისო, ასევე სამთავრობო და არასამთავრობო დონის, შესაძლოა იყოს რეგიონალური დონის ორგანიზაციაც და დღეს ჩვენ შევეხებით გარემოს დაცვითი ორგანიზაციის როგორც საერთაშორისო დონეზე, არასამთავრობო და სამთავრობო დონეზე. მაგრამ დღევანდელი აბსოლუტურად ყველა გარემოს დაცვითი ორგანიზაცია, რაზეც ვისაუბრებ, იქნება საერთაშორისო დონის. ეს გახლავთ პირველი ორგანიზაცია, რომელიც მინდა გაგაცნოთ და შესაძლოა თქვენ იცით კიდეც ამის შესახებ, მსოფლიოს ველური ბუნების დაცვის ფონდი, რომლის ჩამოყალიბება დაკავშირებულია გზნებარე გარემოს დაცვითი აქტივისტების ჯგუფთან და 1961 წელს ქმნიან ეგრეთ წოდებულ მორგის მანიფესტს და სწორედ აი ამ დეკლარაციაზე ხელის მოწერით იქმნება მსოფლიოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზაცია, არასამთავრობო ორგანიზაცია. მისი უმთავრესი მიზანი, რა თქმა უნდა, გახლავთ ბიომრავალფეროვნების, ეკოსისტემის და მისი სახეობების შენარჩუნება და კონსერვაცია და ეს ყველაფერი, ამ ყველაფერს ისინი ავლენენ თავის გარკვეულ ღონისძიებებში და ქმედებებში. თავის შექმნის დღიდან ორგანიზაციამ ძალიან ბევრი მხარდამჭერი შემოიკრიბა, ფაქტობრივად ეს შეიძლება ითქვას, რომ არის 5 მილიონზე მეტი ადამიანი და რასაც მოყვა დიდი რაოდენობით თანხის მობილიზება, სუბსიდირება თავისთავად და მათ მიეცათ საშუალება, რომ თითოეული ეს თანხა, რაც კი მათი მხარდაჭერების მხრიდან იქნა შემოტანილი, ძალიან კარგად სწორად ემართათ და ჩაედოთ იმ მნიშვნელოვან საქმეში, როგორიც გახლავთ გარემოს დაცვა და ბუნების მრავალფეროვნების შენარჩუნება. მოდით უფრო კონკრეტულად შევეხოთ თვითონ ამ ორგანიზაციას, მსოფლიო ველური ბუნების დაცვის ფონდს. მე ახლა გაჩვენებ სწორედ ასევე ამ ორგანიზაციის ლოგოს. თქვენ ხედავთ, რომ მისი სიმბოლო გახლავთ, გამოჩდება კიდეც ეკრანზე პანდა და შავთეთრი პანდა არის სწორედ სიმბოლო, თუ ასევე გაიხსენებთ, ეროვნული სიმბოლო ისეთი დიდი ქვეყნის, როგორიც გახლავთ ჩინეთი. თვითონ პანდის შერჩევის იდეა გამომდინარეობდა მისი ორი ფერისგან, შავი და თეთრი და იმ პერიოდისთვის ერთგვარ ხარჯებთანაც კი იყო, რომ უფრო მარტივად და ნაკლებ დანახარჯებთან იქნებოდა მათი ლოგოების დაბეჭდა და ხედავთ კიდევაც ეკრანზე, როგორ განვითარდა თვითონ ლოგოს ისტორია ეტაპობრივად, როგორ შეიცვალა. რაც შეეხება მის ქვემოთ მოცემულ ლოგოს, ეს უკვე გრინპისია და ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ, ორივე მოვათავსე ერთგან, იმიტომ ერთ სივრცეში, რადგან ორივე გახლავთ არასამთავრობო საერთაშორისო გარემოს დაცვითი ორგანიზაცია. მოდით მე ახლა ვისაუბრებ უშუალოდ მსოფლიოს ველური ბუნების დაცვის ფონდის
მოდის კონკრეტულ ქმედებებზე. აუცილებლად უნდა ვახსენოთ ჩვენ ასევე წინა გაკვეთილზე ვისაუბრეთ გალაპაგოსის ეროვნული პარკის შესახებ. Სწორედ ამ ორგანიზაციის ძალისხმევით მოხდა ამ ეროვნული პარკის შექმნა და დაცულ კატეგორიად გამოცხადება და ამ ორგანიზაცია მოახერხა როგორც ადგილობრივი მოსახლეობის ასევე ეკვადორის მთავრობის გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლება. Ზოგადად ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი სწორედ ეს მიმართულებაც გახლავთ გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლება. Გარდა ამისა სწორედ მათი თანამონაწილეობით მოხდა ქვეყნების ერთობლიობით ხელი მოეწერათ ისეთ მნიშვნელოვან კონვენციას როგორც გახლავთ რამსარის ჭარბტენიანი ტერიტორიების ჭაობების საერთაშორისო დონის ჭაობების დასაცავად შექმნილ კონვენციას, რაშიც საქართველომაც მიიღო მონაწილეობა და ხელმომწერ ქვეყანას წარმოადგენს და ჩვენ ასევე წინა გაკვეთილზე ვისაუბრეთ ისეთი დაცული კატეგორიის შესახებ, როგორიც იყო კოლხეთის ეროვნული პარკი, სადაც სწორედ ეს საერთაშორისო ტიპის ჭაობებია დაცული. არანაკლებ მნიშვნელოვანია ამ ორგანიზაციის საქმიანობის და ქმედებების წილი იმ მიმართულებით, როგორც გახლავთ სამხრეთ აზიის ვეფხვების სახეობათა რაოდენობის შენარჩუნება და დაცვა. იგივე ასევე მნიშვნელოვანია ჩვენთვის უკვე ცნობილი ტენიანი ეკვატორული ტყეების და იმ ტერიტორიების დაცული კატეგორიებად გამოცხადება და გაფართოება. განსაკუთრებით ყურადღებას აქცევს ეს არის გვინეის ყურის აფრიკის, ასევე დასავლეთ აფრიკის, სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის და ლათინურ ამერიკის ტერიტორიაზე მდებარე ტენიან ეკვატორულ ტყეებს. ძალიან დიდი წვლილი შეიტანა აფრიკის ტერიტორიაზე ისეთი პრობლემის მოგვარებაში, როგორიც გახლდათ სპილოს ძვლით ვაჭრობა, რაც რა თქმა უნდა ბრაკონიერული საქმიანობით იმართებოდა და თავისთავად სწორედ ამ ვაჭრობის აღმოფხვრამ თავისთავად შეამცირა ბრაკონიერობა და სწორედ შეძლო ამ აფრიკის სპილოს ზოგიერთმა სახეობამ აღდგენა და შემდგომში რა თქმა უნდა ხდება მისი დაცვა და მსახეობების კონსერვაცია. Და ასევე უნდა აღინიშნოს ერთი ძალიან საინტერესო თარიღი, რომელსაც დაედო საფუძველი სწორედ ამ ორგანიზაციის ასევე მონდომებით და სურვილით. ეს იყო 2007 წელი, დედამიწის დღე, როდესაც მნიშვნელოვანი და დედამიწის საათი, და დედამიწის საათი სწორედ გახლავთ ის დღე, როდესაც ერთი საათით მთელ მსოფლიოში ითიშება ელექტროენერგია. 2007 წლიდან ჩაუყარა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ ორგანიზაციამ ამას საფუძველი და ასობით მილიონი ადამიანი დღეს არის მონაწილე აი ამ აქციის და ყოველთვის ამ აქციასთან ერთად, გარდა იმისა, რომ ხდება ამ ერთი საათით ბუნებრივი რესურსების, ენერგეტიკული რესურსების დაზოგვა და აი ამ აქციით სთხოვენ სწორედ პოლიტიკოსებს, სამთავრობო დონეზე სახელმწიფოების ადმინისტრაციას და მთავრობას და კონკრეტულად პოლიტიკოსებს, მათ შორის ბიზნესმენებს, რომ როგორღაც შეამციროს გარემოზე ზეწოლა, განსაკუთრებით კი სათბური აირების და მომწავლავი აირების გამოფრქვევის ემისიების მიმართულებით და ამ თვალსაზრისით. მე შევეცადე, რომ აი ამ ფორმით ძალიან კონკრეტული მაგალითებით, კონკრეტული ქმედებებით, თუ რას ახორციელებს მსოფლიოს ველური ფონდის დაცვის ორგანიზაცია მესაუბრა და ახლა მინდა უკვე გაგაცნოთ მეორე ორგანიზაცია, მე ისევ გამოვაჩენ აი ამ ლოგოს და წეღან ვახსენე კიდეც ორგანიზაცია გრინპისი. გრინპისი გახლავთ ორგანიზაცია, რომელიც ასევე ეკოლოგი აქტივისტების მიერ შეიქმნა და ძალიან ცნობილია თავისი ხმამაღალი გამორჩეული აქციებით, თავისთავად გარემოს დაცვის მიმართულებით. ესეც ემსახურება ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიც არის კლიმატის ცვლილება და კლიმატის დაცვა, რა თქმა უნდა გარემოს ტოქსიკური და ბირთვული ნარჩენებით დაბინძურება და თავისთავად ეს ყველაფერი დაკავშირებულია ადამიანის ეკონომიკურ საქმიანობასთან, სახელმწიფოების საქმიანობასთან და ასე შემდეგ. თვითონ ორგანიზაცია 1971 წელს შეიქმნა, როდესაც სწორედ აი ამ აქტივისტების ჯგუფმა, ვინც იყვნენ ფუძემდებლები, პატარა გემით გაცურეს კუნძულ ამჩიტკასკენ, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების პატარა კუნძული გახდა და რა მიზანს ემსახურებოდა იქ მისვლა. სწორედ ამ ტერიტორიაზე აშშ-ს მთავრობა აპირებდა მიწისქვეშა ბირთვული იარაღის წარმოებას და აი აქ ამის წინააღმდეგ ცდილობდა საკუთარი დამოკიდებულებები ეჩვენებინათ ამ ეკოლოგთა ჯგუფს და მართლაც მათმა მოწოდებამ საფუძველიც და შედეგიც გამოიღო და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა
მა შეწყვიდა მიწისქვეშა ბირთული იარაღის გამოცდა და ის კუნძული ფრინველთა დაცულ ტერიტორიად გამოცხადდა. გარდა ამისა, გრინპისის ძალიან მნიშვნელოვან დამსახურებად შეიძლება ითქვას, რომ ბოლო პერიოდის აქციებიდან შეგვიძლია გამოვყოთ აქცია, რომელიც არქტიკის მყინვარებს, არქტიკის წყლის მყინვარებს მიეძღვნა. ეს არის 2016 წელი, როდესაც იტალიელ კომპოზიტორს სთხოვეს, რომ შეესრულებინა არქტიკის ელეგია ნაწარმოები და ეს მოხდა სწორედ აი ამ ტერიტორიაზე, სპეციალურად განფენილ პლატფორმაზე და ფაქტობრივად ეს იყო ეკოლოგიისა და მუსიკის ნაზავი და თავისთავად ამით გამოეხმაურენ თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს არქტიკის მყინვარების შენარჩუნებას და აღნიშნულ წყლებში, აღნიშნულ წყლის ტერიტორიების თავისთავად დაცვას. ძალიან დიდი მიღწევა იყო ანტარქტიკის ხელშეკრულება, სადაც ასევე ძალიან ბევრმა სახელმწიფომ მოაწერა ხელი და სწორედ ამ ხელშეკრულების მიხედვით ძალიან დიდი მიღწევა იყო ეს გრინპისის მხრიდან. მომდევნო 50 წლის პერიოდში და განმავლობაში სახელმწიფოებს ამ ტერიტორიაზე ბუნებრივი რესურსების მოპოვება ეკრძალებათ. მინდა ასევე შეგახსენოთ ორი კიდევ მნიშვნელოვანი ორგანიზაცია და მე რა თქმა უნდა თავისთავად შემდგომში დავასრულებთ გაკვეთილს და შევაჯამებთ, რაც ყველაზე მნიშვნელოვან საკითხს წარმოადგენს და აქ ახლა მე გამოვაჩენ თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვან გარემოს დაცვით ორგანიზაციებს, როგორიც არის ბუნების კონსერვაციის საერთაშორისო კავშირი და გაეროს გარემოს დაცვითი პროგრამა. აი, გაეროს გარემოს დაცვითი პროგრამა, ეს არის გაეროს გაერთიანებული ერების პროგრამა გარემოს დაცვის მიმართულებით, რომელიც გლობალური გარემოს დაცვითი დღის წესრიგის განაპირობებს და ერთ-ერთი ავტორიტარული და ავტორიტეტია სწორედ აი ამ მიმართულებით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სწორედ ამ ორგანიზაციას ეხება ესეთი სფეროები, როგორც არის ბუნებრივი რესურსები, კატასტროფები, კონფლიქტები, გარემოს დაცვითი მართველობა და ასევე თავისთავად ბუნების დაცვა, გარემოს დაცვა და ფაქტობრივად აი ამ მიმართულებით არაერთ სახელმწიფოში, რეგიონში მოქმედებს და ახორციელებს თავის საქმიანობას. რაც შეეხება ბუნების კონსერვაციის საერთაშორისო კავშირს, ეს არაკომერციული ორგანიზაცია, განსხვავებით რა თქმა უნდა გაეროს გარემოს დაცვითი პროგრამა, ეს არის სამთავრობო დონის პროგრამა და ბუნების კონსერვაციის საერთაშორისო კავშირი საფრანგეთში 1958 წელს შეიქმნა და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ ესენი ბიომრავალფეროვნების კონსერვაციას და ასევე წითელ ნუსხაში შეტანილ ცხოველთა, ფრინველთა და საერთოდ ბიომრავალფეროვნების სახეობებს. მე მინდა რომ შევაჯამო დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი, მე შევეცადე რომ ამ მოკლე დროში ძალიან კონკრეტული ცდელობით შევხებოდი ორგანიზაციებს და მათ მნიშვნელოვან ღონისძიებებს, მათ მიზნებს თუ რას ემსახურება და ამით თქვენ ალბათ უკვე გარკვეული პასუხები გაქვთ იმ კითხვაზე, რაც მე გაკვეთილის დასაწყისში დავსვი და ასევე ერთი ახალი ტერმინით მინდა დავასრულო გაკვეთილი, რაც მომავალი შეხვედრისათვის იქნება შემდეგ გაშლილი, გარჩეული. ეს არის მდგრადი განვითარების ტერმინი, მდგრადი განვითარება, რაც 1972 წელს სტოკჰოლმის კონფერენციაზე, რომელიც გაეროს ეგიდით იქნა ორგანიზებული, პირველად გაჟღერდა და სწორედ ამ ტერმინმა ძალიან ბევრი რამ შეცვალა ამას შემდეგ ადამიანთა ცხოვრებაში, სახელმწიფოების ცხოვრებაში და ერთი კითხვა მინდა ასევე დავსვა, რომელზეც შეგიძლიათ თქვენ დაფიქრდეთ მას შემდეგ, რაც დასრულდება ჩვენი გაკვეთილი და დავინახოთ ერთი რამ. თუ იცვლება გარემოს დეგრადირება და ცვლილება პირდაპირ ეკონომიკურ განვითარებას აფერხებს, ხოლო ეკონომიკური განვითარება პირიქით გარემოს მდგომარეობას აუარესებს. როგორ ფიქრობთ, არსებობს განვითარების ისეთი ხედვა, სტრატეგია, რომ ეს ყველაფერი მოხდეს ისე, რომ მზარდი ტენდენცია, რაც მოსახლეობის რაოდენობით ახასიათებს სოფლიოს, სწორედ ამ მზარდი მოსახლეობის მოთხოვნებს ისე უპასუხოთ, რომ გარემოზე იყოს ნაკლები ზიანი მიყენებული ან შესაძლოა საერთოდ არ იყოს ზემოქმედება. დაფიქრდით ამაზე და შემდეგ გაკვეთილზე ჩვენ უფრო დეტალურად გარემოს მდგრად განვითარებაზე და ზოგადად მდგრადი განვითარების მიზნებზე ვისაუბრებთ. ახლა მე უკვე სურს რომ დაგემშვიდობოთ, მშვიდობიან დღეებს გისურვებთ, მომავალ შეხვედრამდე.